აჭური აქციაზე ვსაუბრობთ, ამ რისკებს ხედავთ თუ არა, რომ ეს შეიძლება მართლაც რეალური იყოს და მართლაც რთულია მთელი მსოფლიო დაფარო იმ პოლიტიკის ფარგლებში, რასაც ქვია არაღიარების პოლიტიკა. დომინოს პრინციპის საშლოებას ვერ ხედავ, პირდაპირ ვიტყვი და მოკლედ. მე უფრო სხვა თემებზე მინდა საუბარი. ძალიან დიდი ხანია, რა ვიცი, რამდენიმე წელია წერ ერთსა და იმავეს, რომ მთელი პოლიტიკური სპექტრი, საექსპერტო საზოგადოება, ყველა ვინც აჯერო სივრცეში ერთ თუ ორ სიტყვას ვამბობთ, ყველანი უნდა ვიყოთ ერთიანი და კონსოლიდირებული რამდენიმე საკითხში. ეს არის ოკუპირებული ტერიტორიები და მათთან დაკავშირებული პოლიტიკა, რაზეც ბატონ მამამუკა მისაუბრა. ეს არის არაღიარების პოლიტიკა და ეს არის საქართველოს საგარეო ვექტორი. აი ამ მიმართულებით საზოგადოება მთლიანად უნდა ვიყოთ კონსოლიდირებული და განსაკუთრებით ეს ეხება პოლიტიკურ პარტიებს და ეს თემები არამც არ უნდა იყოს გამოყენებული ვიწრო პოლიტიკური ინტერესებისთვის და შიდა ბაზრისთვის. ეს არ არის შიდა ბაზრის თემები, ეს ყოველთვის არის საზიანო. რაც ეხება არაღიარების პოლიტიკას, მინდა აუცილებლად თქვა, ეს ახსენა რამდენიმე გამომსვლელმა, მე ბოლო 7 წელი 2016 წლამდე ვიყავი საგარეო დაზვერვაში და რა თქმა უნდა აქტიური თანამშრომლობა ქონდა სამსახურს, საგარეო საქმეთა სამინისტროსთან, სრული პასუხისგებლობით გეუბნებით, რომ არაღიარების პოლიტიკა, როგორც საგარეო საქმეთა სამინისტროს, ასევე საგარეო დაზვერვის სამსახურის ნომერ პირველი პრიორიტეტია ოკუპირებულ ტერიტორიებთან ერთად თლიანობაში. აი ეს ორი საკითხი. დარწმუნებული ვარ იმაში, რომ სახელმწიფო მთელი ამ წლების განმავლობაში 2008 წლიდან დღემდე აკეთებდა ყველაფერს და რაც გააკეთა, ჩემი აზრით ეს არის, ну, ალბათ მაქსიმუმი, რისი გაკეთებაც იყო შესაძლებელი. აღარ ვისაუბრებ დღეს, მთელი დღე ვსაუბრობ ასადთან დაკავშირებით და წინაგამომსვლელებმა ისაუბრა, ასადი არ არის ავტორიტეტი მსოფლიოში და არაბულ სამყაროშიც კი მისი აი ეს უკანონო გადაწყვეტილება მხარდაჭერას ვერ პოვებს ვერანაირად. ბატონო ამირან, აი ეს გადაწყვეტილება მაინც ცვლის თუ არა რაიმეს რა კუთხით? აი რა უნდა გააკეთოს ახლა საქართველოს ხელისუფლებამ? უბრალოდ თქვათ, რომ უფრო გააქტიუროს მუშაობა, თუ აი რა შეცვალა ამან თვისობრივად საქართველოსთვის, მისი საგარეო პოლიტიკისთვის? საუბარი იმაზე, რომ არაფერი არ მომხდარა, რა თქმა უნდა არ შეიძლება, ჩვენთვის ძალიან მწვავე იყო აი ლილიპუტის სახელმწიფოების გადაწყვეტილებებიც კი, რომელთა გადაწყვეტილებებზეც თავის დროზე იცინოდა მთელი საზოგადოება, ხო? გვახსოვს ეს ირონიული გამონათქვამები და ირონიული კომენტარები ამ სახელმწიფოების გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით. და ზოგიერთი მათგანის პატივსაცემად მინდა ვთქვა, რომ გაიწვიეს ეს გადაწყვეტილებები უკან და ჩემი გამონათქვამი არანაირად არ არის მათ მიმართ შეურაცხყოფელი სამ სახელმწიფოების მასშტაბები რომ ვახსენე. მე უბრალოდ გავიხსენე ის რეაქცია, რაც ჩვენ საზოგადოებაში იყო მაშინ. რა უნდა გააკეთოს სახელმწიფომ? პირველ რიგში ვეთანხმები იმ გადაწყვეტილებებს, რაც დაიწყო უკვე საგარეო საქმეთა სამინისტრომ, ეს არის დიპლომატიური ურთიერთობების გაწყვეტის პროცედურები, გაკეთდა განცხადება გაეროში და ინფორმირებული იყო საერთაშორისო საზოგადოება და ამ ერთი განცხადებით ჩვენ არ უნდა შემოვიფარგლოთ, ეს უნდა გააგრძელდეს მუდმივად და ახალი ენერგიით. აი ამ სირიის ამ გადაწყვეტილებამ ახალი ენერგია უნდა შეგმატოს ჩვენ ამ მიმართულებით და უნდა შევეცადოთ აი ამ რუსეთის მზარ ძეწოლას ჩვენ გავუძლოთ და გავუძლებთ იმ შემთხვევაში, თუ ვიქნებით ერთიანი. ყველა კიდევ ერთხელ ვამბობთ, განსაკუთრებით პოლიტიკური სპექტრი, რადგან ძალიან ბევრ პარტია საგარეო არენაზე ჩვენ უცხოელ პარტნიორებთან თავიანთი წინა საქმიანობიდან გამომდინარე გააჩნიათ უზარმაზარი რესურსები, არანაკლები ვიდრე მართველ ხელისუფლებას, მართველ გუნდს, და ეს რესურსები უნდა ექნას გამოყენებული. ამის გარდა კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა ერთ მომენტს. უამრავი გადაწყვეტილება იქნა მიღებული, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების მიერ იმ სახელმწიფოების მიმართ, რომლებიც აღიარებენ აფხაზეს და ეგრეთ წოდებულ სამხრეთ
ოსეთს, რომ მათ მიმართ გატარდება ფინანსური სანქციები. გავეხსენოთ ბოლო გადაწყვეტილება ამერიკის შეერთებული შტატების ბიუჯეტში რა წერია. და ეს ყველაფერი უნდა აისახოს სირიაზე და იმ სახელმწიფოებზე, რომლებიც ჩვენ აი ეს ჩანაწერები ყველა აქტიურად მაქსიმალური ეფექტიანობით უნდა გამოვიყენოთ და გავაათმაგოთ მუშაობა. დიდი მადლობა, დიდი მადლობა ბატონო ამირან და ბოლოს ბატონ გიას დაახლოებით ერთი წუთი გვაქვს, წუთ ნახევარი მინდა ვკითხო აი რისკებთან დაკავშირებით, როდესაც საუბრობდით, შესაძლოა საერთაშორისო არენაზე რაღაც შეიცვალოს.